ჩვენ არიცით საჩეიძინოთ ხარისხიანი სპორტული ტანისამოსი, გეტყვით რომ აუცილებლად უნდა ეწვიოთ Master Sport-ის მაღაზიას. აქ ERKE-ს ბრენდის ტანისამოსი არის წარმოდგენილი. Дремде компания Master Sport и Cartwheel сазугадоеба спортули тасацмлис, пехсацмлис, аксессуарებისა და тренажерების парто спектрс тавазобс. Master Sport зрунавс ткуенс ჯანმრთელ ცხოვრებაზე. Ак როგორც спортули танисамоси, агретве ყველანაირი ინვენტარია იმისთვის, რომ ჯანმრთელი ცხოვრებით დაკავდეთ. Master Sport ხარისხიანი სპორტული ტანსაცმლის მწარმოებელი ჩინური ბრენდის ERKE-ს ოფიციალური და ექსკლუზიური პარტნიორია საქართველოში. Master Sport-ში არა მარტო სავარჯიშო ტრენაჟორები და აქსესუარებია, აქ სავარჯიშო ტანისამოსი და ფეხსაცმელიც დაგვდებათ. Ახლა Master Sport-ში შეგიძლიათ შეიძინოთ სპორტული ფეხსაცმლისა და ტანსაცმლის უახლესი მოდელები და მიიღეთ 70%-იანი ფასდაკლება წინა წლის კოლექციაზე. Master Sport-ში მამაკაცის სარბენი სპორტული ფეხსაცმელი დაგხვდებათ და აგრეთვე აქცია. თქვენ შეიძლება ახალი კოლექციიდან ერთ ნივთს, მაგ შემთხვევაში თქვენ გეკნებათ 70%-იანი ფასდაკლება ძველ კოლექციაზე. Master Sport-ის მაღაზიათა ქსელს შეგიძლიათ ეწვიოთ შემდეგ მისამართებზე: მტკვრის მარჯვენა სანაპირო, გალაქტიონის ხიდის ქვეშ, სავაჭრო ცენტრ ქარვასლას, ცოტნე დადიანის ქუჩა ნომერ 7-ში.